Das Gardabnis Municipalitätis Sopel, Lem Schwenirashi, Kompania Agro Impex, TBC Agro Seshes Mkhardajerit, USAID's Energetikuli Mumavlis, Uzrunmelqopis Programmis Tanadafinansebis Parglebshi, Sairigatsio Tsqalsatsavze, Sakartveloshi Pirveli, Motivtio Mzis Elektrosadguri Daamontaja. Gushin ki Adgilze, Motivtio Mzis Elektrosadguris Gakhsnis Ghonistziebats Gaimarta. Agro Impex-i Agro Holdingis Jgupshi Shemavali Kompania da Gardabanshi 70 Hektar Partobze Gashenebul Simindis Ghanebs Plobs. TBC რომლისთვისაც სოფლის მეურნეობის სექტორი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება 9 წელია აგროჰოლდინგის ზრდის და განვითარების მხარდამჭერია. პროექტის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი კი USAID საქართველოში განახლებადი ენერგიის და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების განვითარებას კერძო სექტორთან პარტნიორობით უზრუნველყოფს, რაც ტექნოლოგიური ინოვაციების და დაფინანსების ახალი მიდგომების წახალისებას ისახავს მიზნად. მარიამ იზორია იმყოფებოდა გუშინ გარდაბანში და სწორედ მან მოგვიმზადა სიუჟეტი თემაზე. საქართველოსთვის უპრეცედენტო პროექტი. ქართული სოფლის მეურნეობა ქვეყანაში განახლებადი ენერგიის პოტენციალის ათვისების კვოტაკვა. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ლემშვენიერაში მდებარე აგრარულმა კომპანია აგროიმპექსმა საირიგაციო წყალსაცავზე საქართველოში პირველი მზის მოტივტივე ელექტროსადგური დაამონტაჟა. ადგილზე კი პროექტის ოფიციალური გახსნის ღონისძიება გაიმართა. Бизнесის მიერ განხორციელებული ინვესტიცია მასშტაბურ შედეგებზეა გათვლილი. 216 კილოვატის სიმძლავრის წყალში მოტივტივე მზის ელექტროსადგური ყოველწლიურად 300,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის გამომუშავებას შეძლებს. Სადგურის მოქმედების ვადა 25 წელია. უკუგების პერიოდი კი 5 წელს შეადგენს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ აგროიმპექს 20 წლის განმავლობაში უფასო ელექტროენერგია ექნება. შედეგად კომპანია ყოველწლიურად 32,400 დოლარს დაზოგავს. ვინაიდან ჩვენ გვქონდა სარწყავი სისტემისთვის მოწყობილი ბასეინი, მასე განათავსეთ მოტივტივე მზის ფოტოელექტროსადგური. ეს მზის ფოტოელექტროსადგური აქვს საგარანტიო 25 წლიანი მოქმედების ვადა. ისი უკუგების პერიოდი არის 5 წელი და ესე იგი ფაქტურად 20 წელიწადი ჩვენ ენერგია გვექნება უფასო. ამიტომით ესე გამოდის რა. და აბსოლუტურ ამ ლოკაციაზე გამომუშავებული 300 კილოვატ ენერგია ჩვენ სულად ყოფნის ჩვენს მოთხოვნილებას. აგროჰოლდინგის ჯგუფში შემავალმა კომპანია აგროიმპექსმა პროექტი ძლიერი პარტნიორების მხარდაჭერით განახორციელა. მზის მოტივტივე ელექტროსადგურის საინვესტიციო ღირებულება ჯამში 177,000 დოლარია, საიდანაც TBC-ის აგროსესხი მხარდაჭერა 92,000 დოლარს შეადგენს. TBC-ისთვის სოფლის მეურნეობის სექტორი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ამას ადასტურებს კომპანიის მიერ აგროჰოლდინგის ზრდისა და განვითარების 9-წლიანი მხარდაჭერა. ზოგადად ძალიან მისასალმებელია ისეთი კომპანიების დაფინანსება და მხარდაჭერა, რომელიც ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან სექტორში ოპერირებს, ეს არის სოფლის მეურნეობის სექტორი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის აგროჰოლდინგს ზოგადად ისტორიულად შემოაქვს მაღალტექნოლოგიური პროდუქტები და ნერგავს ძალიან თანამედროვე მიდგომებს ამ ინდუსტრიაში. ინოვაციების და სიახლეების ფეხდაფეხ. USAID ქართული კომპანიების გაძლიერებას და მხარდაჭერას აგრძელებს. ამჯერად მიზნის განხორციელებაში აგროიმპექს USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა დაეხმარა. პროგრამის ფარგლებში USAID-ის წვლილი მასშტაბურია. ამერიკელი ხალხის მიერ ქართული პროექტის მხარდაჭერა 85,000 დოლარი შეადგინა. აღნიშნული პროექტი ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლობის მაგალითი შევქმენით მთავრობის წარმომადგენლებთან, TBC-სთან და კომპანია აგროიმპექსთან. ეს არის ინოვაციური გზა, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს ორიენტირებულები ვიყოთ განახლებადი ენერგიების გაძლიერებაზე. USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა ხელს უწყობს ქვეყანაში ენერგეტიკის მდგრადობას. პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტები გაუმჯობესებს ეკონომიკას, შექმნის სამუშაო ადგილებს და საერთო ჯამში საქართველოს ენერგომომავალს უფრო მდგრადს გახდის. USAID ქართულ ბიზნესებთან 30 წელზე მეტია თანამშრომლობს, მხარს უჭერს სხვადასხვა პროექტებს, მათ შორის განახლებადი ენერგიების მიმართულებით. ასეთი პროექტები ხელს შეუწყობს საქართველოს ეკონომიკურ გაძლიერებას.
სხვადასხვა მარცვლეული კულტურა, დაბალანსებული საკვების წარმოება, მსხვილფეხა საქონლის ფერმა, აგროიმპექსის საქმიანობა სოფლის მეურნეობის რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს. კომპანია გარდაბანში ჯამში 300 ჰექტარ მიწას ფლობს, საიდანაც მაგალითად 70 ჰექტარზე სიმინდის ყანებია გაშენებული. კომპანიას რეგიონში წლებია სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარებაში თავისი წვლილი შეაქვს. მომავალი განახლებად ენერგიაშია, კომპანიას არც ესავი წყდება. ამის მაგალითია მზის პირველი მოტივტივე ელექტროსადგური, რომელიც აგროიმპექსს ყოველწლიურად საერთო ხარჯს დაახლოებით 20% შეუცირებს.